ევროპისთვის ეს თუნდაც იმიტომ არის საფრთხის შემცველი, რომ პირდაპირ რუსი პროპაგანდისტები ღიად საუბრობენ, უშუალოდ პოლონეთსა და ასე ვთქვათ ბელარუსს შორის არსებული ეგრეთ წოდებული სუვალკის დერეფნის დაკავებაზე, სამომავლოდ, რომელიც ნიშნავს დაუკავშირდეს კალინინგრადის ოლქს. Და ეს გახლავთ მის მათი ძალიან შორს მიმავალი გეგმები. და ეს საფრთხე რეალისტურია. ანუ რეალისტურია ეს, რომ კალინინგრადის ოლქზე რუსეთმაც ცადოს გასვლა და გასვლას სამხედრო ძალებით. ასევე ჩვენ საუბარი გვაქვს ასეთ არასტაბილურ პოლიტიკოსებზე, როგორიც არის იგივე მედვედევი, რომელმაც 40-ჯერ მეტჯერ დაიმუქრა ბირთული იარაღის გამოყენებაზე სხვადასხვა ფორმით. და როდესაც ბირთული იარაღი ვახსენთ, ბირთული იარაღი ისდენად ხშირად იყო ნახსენები, რომ ხრუშჩოვის პერიოდში ამდენზე არ საუბრობდნენ ხოლმე. ესეთ მოკლე პერიოდში. ამიტომ, რა თქმა უნდა, რეალისტურია ეს ყველაფერი და საფრთხე რეალისტურია. რა შეეხება უშუალოდ უკრაინელთა მდგომარეობას? უკრაინელებს აქვთ შეერაღება, მაგრამ უკრაინელებს ჭირდებათ ახლა არა ის, რომ მარტო თავდაცვის შეერაღება ჰქონდეთ მათ, არამედ ინიციატივა დაებრუნონ და გადავიდნენ აქტიურ შეტევაზე, აქტიურ საბრძოლო მოქმედებაზე. იმიტომ რომ მოწინააღმდეგის გამოფიტვა რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, მაგრამ გამოფიტვა სჭირდება შევსება, დრო ჭირდება რუსეთს, რომ შეავსოს თავისი დანაკარგები და აი ეს მომენტი უნდა გამოიყენოს უკრაინამ. შესაბამისად, ამისათვის მას სჭირდება არა მხოლოდ артиллерия, მაგალითად, ან ზალპური ცეცხლის რეაქტიული სისტემა, რომელიც ზურგში დაბომბავს მოწინააღმდეგეს. არამედ ჭირდება თვითმფრინავები, ჭირდება დიდი რაოდენობით სატანკო ტექნოლოგია. თან თავარი უკრაინა სტეპია. სტეპში აქტიური გადაადგილება პირველი მსოფლიო ომიდან გამომდინარე, ჩვენ კარგად ვიცით, რომ ძალიან რთულია, მართლა ცოცხალი ძალის მასებით უარ შეასიე, რაც საშიშ პრეცედენტი აქედან გამომდინარე, საჭიროა კარგად შეერაღებული ესე თქვა მექანიზებული ბრიგადები, რასაც ჭირდება დიდი რაოდენობით ევროპული დახმარება და სწორედ ამას ხედავთ, რომ თუ კი ევროპელებმა 2010 წელს თითქოს დააკონსერვეს, დახურეს თავიანთი წარმოება, მათ შორის ხუმრობდნენ კიდეც, რომ აი გერმანიაში თავდაცვის მინისტრი ყველაზე არასასია ინტერესო თანამდებობა იყო წლების განმავლობაში, იმიტომ რომ თავდაცვის სამინისტროში ბევრი არაფერი ხდებოდა, ახლა სრულიად შეიცვალა ეს. სხვა შორს აქ ვახსენოთ, რომ ვილა ფონ დერ ლაიენ თავდაცვის მინისტრი იყო გერმანიის, სანამ გახდებოდა ევროკავშირის პრეზიდენტი. საინტერესოა. ძალიან საინტერესოა, თუმცა მას აკრიტიკებდნენ სწორედაც იმიტომ, რომ თავდაცვაში დიდ თანხებს არ ითხოვდა. მაში. შესაბამისად, ახლა სრულიად შეიცვალა ვითარება და ამასთანავე საინტერესო არის ის, რომ უკრაინა, რომელიც ინარჩუნებდა საკუთარ წარმოებას, ეს წარმოება არ გამქრალა. ეს წარმოება მას აქვს ან იატაკქვეშეთში გადატანილი, ან პოლონეთის ტერიტორიაზე. და ეს არის ძალიან კარგი ტენდენცია, იმიტომ რომ დღეს უკრაინას ერთგვარად აქვს თავისი სტრატეგიული სიღრმე. ანუ ის სიღრმე, რაც აქვს რუსეთსაც, სადაც ძალიან რთულია მისდევ, ახლა უკრაინისაც ეს სიღრმე არის ევროკავშირი და ევროკავშირის სახელმწიფოები. რასაც შეუძლია უკრაინის არა მარტო რაღაც ტექნოლოგიებით მობილიზება, არამედ უკრაინული ტექნოლოგიების, რომელიც წარმოებდა ქარხნების იქ დროებით გადატანა მანამ, სანამ უკრაინა ეს პაიპლაინი